Carvalho. Aê! Aê! Avuie, cum lepi? Tata, ori, vaxte, tata, nu știu luată, vaxte, cel nicolă fel. Da, oi, nicu, șprat, pe bero. E tita, mi-a. Tama și m-a țară, ce-mi giroscă, cum i-a ghiși, mi-a face. Au, e tita, mi-a tita. მაყურებლებო, ეს წამი აიპადში მნახავ რამდენი ხარც. ერთი წამი შეიძლება არაყია და მიქცია კლავიატურაზე. ესე ერთი წამი და მეორე. ვარხსნის. რატომ არ გახსნა? უცეთ შორმეც მინდა. Caro, ce? Mi am ce ghit, ce tu ce cam uitane droze? Ce cam uitane? E schoar, mi-e ce ești, mi-e ce ești, mi-e schoar, mi-e schoar, mi-e ce cam uitane. Barico, mi-e ce gulev squitzer, ce cam uitane. Care mi-e ce gata, o ghircia. Picio, moitane, chica, kenstu! Kenstu! Chica, moitane! Nu tkva, droze, picio, chica, moitane! Ca ho, bode, si martla, isi, isi, te poite, mi tu rali, var, isi, te poite, si, si, se, var, isi, te poite, si, ra. Caro, ce? Trebuie să-l distrim, iar te barzi, gine, bași. Arts raga challenge epshi amis kargis vatire kesto moitane chika a marta challenge seni eto miqetse mqlekhavs ragatsa damitsera da qilde da shenia dapatebi da qlekhar shvilo ay me posta e tu gadameketa ay ara ara etse etse agar agar shebiginebi gepitsebi da agar shebiginebi ჩაუწიე რა და ვაჭი ხაიღე ამ ჭიქით ის თუ ჩაუწიე რა ამ ჭიქით მინდა რომ აი ამ 123 კაც გაგიმარჯოთ მეგობრებო და დონაცია მოვიდა აქ არა ჩვენებს გვიანა ჩვენებს რა ცე ნახავ და გეტყვი ვინ არის ტაკაზა რა ვთაი ტაკაზა მადლობა ტაკაზა 150 რუბლისთვის Nu dacuțini de bicio! Chestu, ma ho gaiție, ți-am întrebat cu atra. Chestu, mindaro, am cicit, me gobre, bo, cu en aș să te hotmet ca să gimnă, ce atunci cu apă sept. Bă, ce guid ga harta iese. Hamis, tormet sa, de ce enta hart. Hame hoaleșe de bar, maxo, dar am unde gama, să nu dai chel ce e oat. Mihor hart, გაფასებთ. აგი from tushi გვარაიდებს. From tushi მადლობა tushi. Tushi tushi. 12-ის ნახევარზეო. აუ, მახო გვაწუხებ, კესტუ. მოდი. ასე რომ მინდა. დაფინჩენ. დაფინა. ხო მე მიჯი გატფილი არა. აი მე არ არის. ხო მითხარი რო არ არის. რატო დამაგდებინე? ნუ ხარ დებილი რა. არა, მაცადე ერთები. სადღაგზეოს ვამბობ. მაცადე. 125 კაცი სადღაგზეოს ვამბობ. მინდა ამ ნიკოლოზის ყველა გულშემატკივარს ყველა ხარდამჭერს, რომელიც გვერდს უჭერს და მხარს უჭერს, გაუმარჯოს. თქვენი თამადობი და ვინც გვაგინებთ კიდე. აი მე არ შეგაგინებ შეგნებულად რა. შეგინებიდი? არა, არა. სკამის გამო არ შეიგინებით თქვენ დღეს დღეობით, თორე თქვენ შეიგინებით. ასე რომ ვის დღეს ჩვენ თახერ რაღაც გაგიმარჯოთ. კესტუ, მოდი, ერთი სიმითი რა. ხარ ბეჭგაბულით, მოდი. კაი, ძი ზეგეხვეწები რა. კესტუ. ფეკას მე წილაპარაკებს. მომიცი რა, ჩაი რა. ჩე სამჩემ ნაუშკის. დაარო ხალხო, დაარო ბოდიში.
ტრალი ადამიანი იყო სტრიმზე და მე ცოტა ტრალი არა ვარ ჩემი კარგი. არ შევიგინები? აუ ფლიკ დაგიხა. აზრი არა. ხეკა ბრატო დაკო თინა იგინება მაგრამ მე რა ჩუაში. Team match. Let's go. Всё, морча загекселობი 12 საათს ველოდებით. 2021 წელი უნდა მოგილოცოთ. აი. აი, ძმუში, ბრატ, მოდი. შემოგობის პირველ დღეს. აუ, ეს პრიზელი რა პრიფაიერებს მიგეთებს, ბრატ. რა საიცხოს ეს ვიგად ვარ. Point for the red team. გაზეთებს ციხე, ბრატ, მაგრამ. მოგიტოს მოდერმე. ნახეთ, მარე შეკეთე. წურებაზე გამიგეთებია, ჩემი. Reloading. Ავე პირველი მფრალი პრიფაიერი მეგობრებო. ის რომელი პირველია ხე კაცმა? სადა ვარ? ჩემი კარგი მო, საწი ხარ ძმა, გეცინება? კი, გერფენდია ჩემი თინა, გერფენდი. ეფენდი. აი, აუ რა მაგერა ვისტრი ფრალზე, ბრატ, გიჯივი. რა ვეცეთ ერთიც, მაგრამ აკიდა 1-1. 1-1 რაფერი არა. არა ბიჭო. აუ, ავე მიმეცხოლა, ბრატ. აუ, პოლიციელია თორე უჩივლებდა. ავე სამართს. გადახარ. აუ, დამასტურა, ბრატ. გამო კემპერ. Fuck you campers. აუ, მიგე. არაჩო. მოდი, აა. მაიც აგებ შეძლო. ანუ არა, თელძმა. რა 20 წყია გაქვს? სულ 5-იც დაბიხა და 5-ი. აზრი არა, ბრატ, ზოგადად ამი. რა სპაიდერში მეც დამაყენებიო, თავი დავანებე ჩემი დედა. ტრალზე და სვეჩი ტრალზე რომ ვიბრული ხარ ხი გაზვარა ნომერ პირველ ტრალზე სვეჩი დააწერე TikTok-ზე გურ მიტარებ რა ხე ხო ხიჟელი პრიფაიერი ნომერ პირველი ტრალის სტუდიაში მეგობრებო ეს მიტარებ სოთ ლა ეს ხიტა ჩი დიემის ინიციატივა შენ მიგი ეცხოვა აუ თავი მოვაძრე ბრატ და გავატანე იმენა მოხიტო იძახე მე დილის მოხიტო აუ რა სისულის ბრატ ეს პიენპიელის მოთამაშე ქნება ინსტაგრამზე წერია დამანებე თავი მეჯვია მაწერია ზმა ისე დამანებე თავი მეჯვია აწერია კაცა არ მაქვს ინსტაგრამი სოფლელი ვარ ზმა ვაკეში რომ გადავალ გავაკეთე ეს ფოტოს ეს ეს პრიზელი მიწובה ბრატ ვინა თუიცი ბანი დაადეთ რა ზუსტად უნდა კარგად მოძრაობთ რაღაცებს წერს ბანი დაადეთ სამუდამოდ ბანი დაადეთ ორ ათეში რა დის იძვირ ხალხო ზოდან ასო ვარ ჩემი კარგი უთხოს reloading ა უძლიერეს ხარ ხე ჩემი შევეც. როიტო დღევანდელი სტრიმი უკვე ჩავამთავრე, ეს სტრიმი წაიშლება. არ იტლება. აა დილი წაშლება. ასე რომ ცენზურამდე ცდილობს რომ დავარღვიო მე პატიებ. თუში ბოდიში წავაცრავე. მე ვარღო თურამე. მე ტრალი ვარ. კიდია ცენზურა. ტრალზე არ იტლება. თურქები არ შემოხვით. დღეს გავ სტრიმე უკვე, ზო. reloading ტელეფონი არ გამიواردება ძმა ტრაგზე მიდევს ტიოს მოხიტოს კორექს ეცამ ჯიგრო მეც მიყვარხარ თინა.
არაფერ არ ვიცი იმის ზედა მოყავით ჩვენ გაგი. რატო არ გდები? ანუ ეხა შეგინდა, აი, შო გამოხრის. ფლიკი ვიგებს ხალხო. იგები ძებდი ერთხელ ტილის ზღვაზე მივიყვანე. აგერ გითხეთ თუ არ გჯერთ. კი განახლება მომეწონა მაგარია ძმა, მაგარი ღვინო იყო. ატახად. და მე ისვენა, როგორი წვა ბრატ. აი, გარი მთრალი ვარ უეჭველი ბრატ. სექსი ხაზო, აგარი სექსი ხარ თავ ზარო. ბიჭო, ეს ფიზელია, რამე არი ფიქროთე. ეს არის ფიზელი, ეხა ვის უთამაშები გვერდზე მისი. და მაგარი ფიზელია, არ დაულევია. რავი, არ გეკონოთ. ოიცი, ნუ ერთი ვარ. სამშაბათობით ვარ. ა კომენტარებში. აჩა, ვერ წავიკითხე, თვალები გავაფართოვე და მოკარი მოხოდი პიეპიელზე ხარ ძმა? უშე ვინა ის დამბო. აუ ჩი ბრატა ძრიარო. ეს მევასები ზუგარდადი. არ კლაუს რა მომიგო 500000 დოლარი ახე ბრატ რა სისტულის გიჟივით ფიზელი ბრატ აუ მიიგებს ბიჭო მისჭველი. სო ვიგებ. დავაი ხეკ მიდი. გიჟი ბრატ ნომერი. დავახე თუ თუ იცი არ ვიცი ძმაო. რაღაცა ედვარ. აუ, საიდა განომახ, საყვეცი. ამაშნა მოუგო, ეს ხელი 7 იქ თუ 8 კულით მიგებდა. აა, გული ხوار გაგისკდა. კემპერი, ბრატო, მომივე კემპერი. აუ რომ მოკდაი ყავ მოგიგებდი 15-19 იქნება 4 ქულაფი რა განვაახლე ძმა ხურცი თავი დამანები თავი დამანები არ გიცნო ვინა ხარ არ ვიცი ვინა ხარ ხურცი თავი დამანები ვინ არის ვერტიკალი არ ვიცნო ტრალია ვარ, დალეული ვარ. აი გრაუნდიდან რა ჩესნები მადგებია, ბრატ. ეს თუ შენი ხვა არ მესმის თუ. მე ვში მე არ მესმ. თავში მე ეს. აა, წეხარ. ნაშობი არის კი. ეუ მესური ბიჭო.
დაიხილე მაგ. აუ რომა მეკლა მოკლა. ხარ ვარც. უ დამამარც ხა. ჩემ პლუს მაუსის კაბელზე ხელს თუ აუშვებ დიგარიგი დიბი იქნება. შემეჩვიდა ის არგიბლა თუ რალირო. ილოცავ ძმაო დამდგარ ახალ წელს თუ დამდგარი არ არის ბიჭო 2022 არ არის. 2021 გილოცავთ ჯერ არ აუდგავთ რაღაცა. რო აუ აუდგება გილოცავთ. ადმეთ ვიდა. როცა აუდგება 2021 წელს თუ დაუდგება მაშინ გილოცავთ. ეს ძამი ამორთ. ა მამეც ყველა ტელეფონი არა აქ შეჩება მე რას მართ. ფისო შეუსინდისო. კიდე გიდაცვა, ემოს 4 ვარ კიდე. აუ ჩემს. ოჩე цаრი ყული ყული цаრი ყული რომ მოხუჭო, რაიც მოგებ რა. სლაიდით. გილოცავ, გილოცავ, გილოცავ. არა ეს კამში არ იწლება ხალხო, იმიტომ რომ დღევანდელი სტრიმი ჩავატარე უკვე და ეს უბრალოდ სტრიმი არ არის, ეს არის ყლეო. რა დავიძინო ბრატ, სტუმრები მყავს, ვინ დამაძინებს? მოდი ჩემთანაც. მოდი სადა ხარ პატარა გიჟო. ამაღამე შენთან მინდა. მე ვიცი რომ შენთან გინდა. ფასთან დასლო არ გამოვა. იე, ო იე. აჰა. ამაღამე. აუ სო ნიკუშმა. გაშარში ხარ ბრატ, ვეტერანი ვიყო მაგაშარში ხარ. აი დილავდით რა თავი და ჰელო წურბელ. აუ გიჟივით ვიცი ნახე ბრატ, ნახე, ნახე რას ვიცი. აუ ადი ხე. აუ აი გულები გუ აუ იე. ადახარ. სადახარ ახან დაზი აუ ავე. ერთ ავე თოკალ 4 ხელი არ თება. 3 გულით მომიგე 4 ხელით მომკარი. ყარჩე 1 გულით მომიგე. აზრი არა რა. გილოცავ 2050 წელს დამდექსო წინასწარ ამ ერე ხაზები გადაკავებულიო ხოლმე. აუ მომკალ. ამდე ჭიქადალიო 311. აფე დაპალიო პრო. მე და ხო. გულით ხوارაია ჩემ და ლიდერ. ახლა ახლა რა დამპალი. ვიზელია ბრატ და პიტებს ნახე დარგები. აუ მაგრა დაგერხანე გუშო გამოფხიზდება. ახი რა სიმშრება. ნახე ბრატ ყველა ყველას ვუგებ. რა დავარ. ვიჭ ბრატ ნომერი პირველი ის ფიცრის ქვეშ. საწი ხელი ძმა. დაახარ. გიჟი ბრატ, გიჟი ნაერთი ბრატ. რა კამერა ჩავდო, ძმა არა მაქვს. დაახარ. ოხი, რა სიშულის ბრატ, ნომერ 1-ია ბრატ, ოღონდ თამუბანში ხლა, იმიტომ რომ აქ არის ჯერ. აი გიჟებ რა ნახე რა სიშო. აუ კლაუს თუმწნაო თუ რაღაცას მიშველო. შემეშები ბიჭა. აუ აზრი არა ბრატ, ნომერ პირველი ჯაჭის არაყი ვარ.
მით რა თეცფრეს ვერა ვხედავ ფერი უნდა შეუცვალო ბიზნესს არ მინდა ეცა ბიზნესს ფერი შეუცვალ თუ რააც გორი რააც რააც დამეტაკა მგონი და ფერს ვერ ვხედავ უბრალოდ გენაცვალე ჭუ მაგარი კაცი ხარ ვა ჩატახარ სადავა cover me რა წეთ გარგოთი მაგარი ტრიალეს ბრნოს არის ან ორჯერ გაგატრი და უკვე ღიზიანდები. მოკე გავარ მე ვიყოთი. Здравствуйте, Форкил. რაღაცაა და ის ბრატ ჩაჭი არ ჩამოთვლა გაგატყდი. გარიტამპალი ბიჭია რა. ანტონო უკავაშლია. სატარ. ეგობრებო. ოჯახის წევრებო, სუფრის წევრებო. ოუ რა ჩამიწვა რა, მე პირველი ისი. Reloading. ერთი-ერთი ემოთხებით გინდაო რუმი ჩემზეაო რა. რუმი ჩემზე ემოთხებით გინდაო ვიღაცა. თავი დამანები, ბიჭაო. მე მიწეს. თქო გავარ. აკინა მოგიგო. აუ, სო. ოიფშენ თვალები შეჩემ, სო. გიშო დავიწყე, დავიწყე, აზრი აღარა. უგებ. ჯვავს. თუ ჯვავს? იყოს. გინებაში გადის. ჯვავს არ არის გინება, რა. ერთი ხელი მათამაშე. გაიწი, გაიწი. გათამაშე. გაიწი, გათამაშე. გაიწი. კაი, მალე გააგებში. გაიწი, რა უნდა წავაგო, ბრატ, 8 კულტი. შემოსული. აუ, ვიტყვის ისე დავაკეთე, ხო? ჰა? ოიც მელა მაგრამ. ი გაიჭი, უმედები რა, კაქტუსი ხარ? გადი რა, ჩემო სიყვარულო, გადი. გაბატი. გო, გო. ეხა იმაშო. მიდი, მიდი, აი სწორ მოყავერ. მოკალ, სო, სო. და. აი შეეშვი ძინა. შეეშვი მე რე იტრიმიშილი დაო ბრატ, შე. სო ეგა ორი მოკა. ორი მოკალი სო ეგა, სო. გეყო ფიდა სო, ბადლობა. ერთი თქვია შარ. კი, უნდა მოვუგო, კაცო, დაი, ხوار გატა. ეს შეიძლება რომ აკეთო, მაგრამ მენაცი და მოვუგო, ეს შეიძლება. ჩვენ კიდე არ ხუდება ეს. ვიცი რა ფრიზელია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს არ ხუდება რა ვარ ხო.
და წოლილი კაცია. მაინც მოგიგებ. შეგურ არ ვნებდები რა. ბიჭო მიიგებ ტრალი ვარ და დამიჭირე აქ და ბაჭვარებს. მარა მაინც მოგიგებ ახლა საფრთხე. აუ ციტელი რაღაცა გქონდა. არის კატანა მის. ოხი ბიჭო. Nice shot. Cover me. Come on, Kobra. No mercy. Gari tsamotolili iqo bakhmaroshi. Au arm. The red team leads with 30 seconds left. შოიშეს სხვა იყო რა ძი ბიჭო დაიდა ნაის შოტ ოა ზრია რა ზანძი აი სხვა ვიქტორი ჰა დაჭე მოდი. მე კომენტარებში ვარ ხალხო წერ. კომენტარები ჩურთო. კლიკ. ხოლმე გეტყინება რომ მოგიგო. აუ, აი, პოსტა ვინც მე არავენმე ჩემი კლანი სიმთვრალეში TikTok-ზე დაგდოს, ყველაზე ერთ დაგინებული ძალიან მწარე და აი დედაზე და ყველა ოჯახის წევრს. აი, პოსტა მე შეიძლება ეხა გავსი. მსგავს გინებს არ ვიცი. არ გინები, მოდ ვაგინებ. შემოდი. აუ შენ თუ ზახიარი აგაცრო. აუ გიყენი ელაზერი? აუ წყალი მინდა. მე ხომ მომიტანე რა. აუ არა, კოკო მომიტანე ცივი რა. დაიცა. ის თავაშები? დაიცა. ის თავაშები. ლიქს ტრალი აუ და ეს სლაიდი ახლა მოშარტი და ისე გავწიშო ტრალი let's go ფრიზელი ვინ მოიგებს ახლა ტრალი ვის ფრიზელი ფოსტი ვინ მოიგებ არა აუ და რაღაც ჩამერტო დაიცა რაღაც ჩამერტო reloading რა? როგორ მომკალი? აუ, всё, გამომფრიზლდი. Cover me. აუ, როგორ? თამდენი გავარტყი. აუ, კეპერობს. ა მაგარი ნუბია ეს. ეს გული ხوارდება, იკითხეთ აბა. აუ რაღაცა მეხსნება, ბიჭო. აუ პოსტნიკა შენ გამოგიფრო ის Windows-ს შეერთო.
გამოეჭელი ამის აკაუნტის ფრალია მე მოუკვდე. Я просто вайбе, залупия. Reloading. Cover me. Матчадера ვიღაც ფხიზელი ტიპშა მიგებს, ბიჭო, და არც სვენიათ. ჩვენი გავარტყე ასე ხარ? აუ პოს ამის ბანძიზმანის გამოა ეხა. გამოდი, მიდი. დროზე. მოდი, მოდი. აუ შეთვე ხარ ამ მოგიქა ჩვენ ახლა. ნუბია რა ხე პროსტა იმე რა მაგარი ნუბია. აა მაგარი ნუბია ჩემი კაი. ნუბის მე წვენი მინდა ხოდა მისხი რა. გამარტყა. აუ რამდენი გავარტყე. Reloading. თავი მოძრა იმენე. სიუ ეგრე აი. Cover me. სამდენი აკლია თორმე. ორი აკლია ბიჭო. ამდენი გავარტყი. აუ, კალები გაღარნი გაისვრიან ფეიერვერკებს. The match is over and the red team is in the lead. რა დაიკიდე კაცო 10-მდე ეგრე არ მომიგებ ეგრე. აა რაცა უნდათი აა აა ბიჭო ხა შეგი მოწამაგებინე. კაი პაკა რა ყველას კიდი ხართ. დელო აი თადიე მე დათორებიან და აღარიციან. აი ცა ხალხო ერთი წამ. რომელიც არის ზუსტად? ერთი წამ. ერთი წამ. დავი. ერთი წამი ლომებო. ილოცავთ, აი! კარგი. ხალხო. აგერ გადავიდეთ, ხალხო. ილოცავთ ყველას, აგერ გადადით. პრომხეკა დაუწერეთ, მიულოდეთ ახალი წელი, წავედი ხალხო, გენაცვალეთ, გაკოცეთ, თქვენი ცით მიყვარხარ კაფაცებს. დროებით ხალხო, მაგრად წავედი და თქვენც გადადეთ უეჭველი, პრომხეკა დაუწერეთ, მიულოდეთ ახალი წელი, ლემონასაც წავედი თქვენც დროებით.